უკრაინის შეიარაღებული ძალები დონბასში საკვანძო მიმართულებებზე დაწინაურდნენ. ომის შესწავლის ინსტიტუტის ინფორმაციით, უკრაინულმა ძალებმა წარმატებას მიაღწიეს სლავიანსკისა და პოკროვსკის მიმართულებებზე, დაიკავეს პოზიციები რამდენიმე მნიშვნელოვან დასახლებაში და რუსებს უკან დაახევინეს. ამავე მონაცემებით, რუსული ძალები მართვადი საავიაციო ბომბებით დონბასში უკრაინის ლოჯისტიკური ხაზებისა და ხიდების განადგურებას ცდილობენ. ეს ყველაზე დიდი საწყობი იყო მორჩა, ახლა დასაწვავიც აღარაფერია, საწყობები აღარ დარჩა. მოსკოვის ოლქში ვალდბერისის ყველაზე დიდი საწყობის გადაწვას რუსი მეწარმე ბერდი ბეგმენოვი ეხმაურება. 200,000 კვადრატულ მეტრზე მეტ ფართობს უკრაინული დრონების დარტყმების შედეგად ცეცხლი უკიდია. რუსი მეხანძრეები მის ჩაქრობას რამდენიმე საათია ცდილობენ. ვისგან ვაპირებს საწვავის შეძენას და ვისაც უნდა აფხაზებთან და აფხაზეთთან მუშაობა. აცხადებს შპს სოლიდუსის მფლობელი არველაძე. კონექტი მისი კომპანიისთვის ბენზინის მიწოდებას აღარ აპირებს. სწორედ არველაძის კომპანიამ შეიტანა საწვავი ოკუპირებულ რეგიონში და ეს ყველაფერი ჰუმანიტარული მიზნებით ახსნა. აფხაზეთში საწვავის მდგომარეობა არ უმჯობესდება, წერენ ადგილობრივი ტელეგრამ არხები და ბენზინგასამართ სადგურთან მანქანების გრძელი რიგების კადრებს ავრცელებენ. მეორე თავდასხმა ერთ კვირაში ბათუმელი ჟურნალისტის კობა ფარტენაძის თქმით, ბათუმის ცენტრში გუშინ უცნობი პირები თავს დაესხნენ და ტელეფონი გაუმტვრიეს. აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ტელეწამყვანს ერთი კვირის წინ დაჭრით დაემუქრენ. დააკავეს 2 ადამიანი, თუმცა ისინი სასამართლო მგირაოთი გამოუშვა.